პოლიტექნიკური ინსტიტუტში სწავლობდა და საკმაოდ კარგადაც მეოთხე კურსიდან მიატოვა ინსტიტუტი. გარდა ქართული და რუსული ენებისა, ავადმყოფი კარგად ფლობს გერმანულ, ფრანგულ და ინგლისურ ენებსაც. ეს ის არის სოლოხში მცხოვრობს. ავადმყოფი დროდადრო მუშაობდა, მაგრამ ერთ ადგილზე დიდხანს ვერ ჩერდებოდა. ბისიბირიდან ხშირად ისმოდა სიცილი, ტირილი. მუშაობდა მხაზველად, სენის მუშად, სტატისტად, გერმანულის მასწავლებლად და ღამის დარაჯადაც კი. მაგრამ გულს ვერაფერს ვერ უდებდა. უმეტეს დროს უქმად და უსაქმურად ატარებდა. მეზობლების უამრავი საჩივრების საფუძველზე, როგორც გამოუსწორებელი ლოტი, მოწამზებული იქნა ჩვენს კლინიკაში სამკურნალო. ავადმყოფმა გაიარა ოსტრიანი კურსი. უნალობა დადებითად წაიღო. აღარ მახსოვს ბოლოს როდის მოკიდე კალამს ხელი ისე როგორც ამას მხოლოდ ჩემგანელი დავიდა შვიდი თვე ან იქნებ მთელი წელი მეგონა გარდა მეცვალა ჩემი მხსნელი კეთილი სამარიტელი პოეზია ჩემი ბავშვი უცოდველი მეგონა ვერ შევძელი და მეწყო სხვა ფურცელი დაჭირვება მე კომფორტს გავუძელი მთელი არსებით გამიცდი ყოველ სტრიქონს რჩეულთა მუსიკა კლავდა ანგრევს სიერი ქონს საკუთარი სხეულისგან გამოვადნობ ლითონს ბახურებ ულად ჰარას და ეწაე კიდოს ცეცხლი მესამე თვალს უდაბნო გასავლელი გაზეთის გამყიდველი ცხედრების რიგი მთელი მე თქვენთვის არაფერი მაქვს სათქმელი ლომებში ვარ დანიელი ვაკეთე ბავშვებისთვის წასული და მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასული და მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში მიღრენენ აქეთ იქით თითებს იშვერენ მიცნობენ ვიღაცის მოყოლილი ისევ ძულვარ თითქოს მელანს ვადენ ცხვირიდან უფსკრულიდან და მცინიან ძილამდე ძილიდან ზომბებს აქთვისება მათ შეაცხვის იხირსება უკეთესის და მცირებით საკუთარი ეგო იმსება მრისხანების დედა უტვინობა მამა სიამაყე შენი თავიცე მე კი არ დაამტვიო სარკე ქუჩაში გავიზარდი არ მიცხოვრია ქუჩურად კითხულობდი სახარებას თუ სხვა ხუცურად ვინახავთ ნადის ტრადიციას კურულად შენომო მე ვშრომ შვიდა და უჩუმრა წვეთი იყოს ჩემი წვლილი ოღონდ წვეთი წყაროს წყლის როცა მოვადღე ეგვიპტიდან გამოსვლის თუ ეძებ კომფორტს ნუ ჩამიდგები კვალში ეგოს მოსაკლავად შევდივარ ნავით ქარიშ ხალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ფრონტის ხაზი ჩვენ სულებზე გადის შრომა ისხამს ნაყოფს წელი წადის ნებისმიერ დროს ჩემი მჭადის ნატეხს არ შოულობ სიმღერით სერენადის არც შავებისთვის ლურჯებისან კიდევათის წრფელი გულით მჯერა შრომის და შედეგის განცდის ახალ თაობაში ინტელექტის განთიადის ავტორიტეტად მაჰათმა განდის ყოველი შემდეგი დღე დღეა ბრძოლის ბოლომდე მისაგდება თამბაქოს და ალკოჰოლის ჩემი თავის უფლებისთვის არა თავის მოვლის ერთი სიცოცხლე გვაქვს ასიხერხი თავის მოკვლის ჭირვება შედეგია მისეს ვეძებ ვაკვირდები დინებას და მერე ჩუმად ვერძლებ გამარჯვებული ნაგრავებიდან მიკროფონამ დემოსული მულად ხარამ არა დესოდენ არა სერიოზულ ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში ვაკეთე ბავშვებისთვის წასულიდან მომავალში შეშლილი ვარ ცოცხალი გვამების თვალში აქ არავის უნდა ნაკლებსებნა თავის თავში ყველა ცდილობს ბიძური ხელი ჩაყოს წყაროს წყალში დღეს რა კარგი ადამიანი ვცანთ ვერაფერი ცო მე დღეს არ ვიცნობ დღეს არ ვიცნობ და თქვა ყველას კიცნობ მე თუ ხელს მაგალითად თუ ხელს
მოდიოდი ქუჩაში ჩემთვის პატარა საწნარი არ მახსოვს თუ მე მომხადაგება ადამიანი მე დამაგდე თუ დავეცი ზუსტად არ მახსოვს თქვენ წავიდე მე დაგიწერე ამ ხანაგო მეგონა გაიგონებდი ჩემს ნედლებს თქვენ თუ დავეცდან ამ ხანაგები დიახ მიდი მოდიოდი და თათი გამოდიოდი ჩემზე შენ ამხანაგო, არ იცი დამცინო თუ რა ქნა. გაყიდე გაზეთები და როგორც ზემოთ აღნიშნე, მე თვითონ გამოგიდე. ა? ქალბატონო, როგორ ამემღურა გონება? მადლობთ ყურადღებისათვის. Bong bong!